Politikidan მივდივარ, ამაყი გამარჯვებული და ხალხის მადლიერი. ქართული ოცნების დამფუძნებელმა რამდენიმე დღის წინ პარტია დატოვა. ბიძინა ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ ახლად დაკომპლექტებულ გუნდს შეუძლია მისი შრომის, ავტორიტეტისა და უნარების ღირსეულად ჩანაცვლება. ოლიგარქი ირწმუნება, რომ მართვისადავეებს სრულად ჩამოსცილდა. Არადა ქვეყანა არაერთი გლობალური პრობლემის წინაშე დგას და მათ შესახებ თქვენთვის არაერთხელ მოგვიყოლია. ბიძინა ივანიშვილის მიერ გაცემული სერიოზული და პრინციპული დაპირებების არასრულ ჩამონათვალს, რომელიც არ შესრულდა დღეს, აჭარის კონტექსტში განვიხილავთ. Ჩვენმა ჟურნალისტმა თვალი ოლიგარქის ტყუილების სატელევიზიო არქივს გადაავლო. ტყუილისა და ბაზარასულებს ჩვენ. უსამართლობისა და უნამუსობის ბაზარასულებს. ტყუილის ეპოქის დასრულებას დაგვპირდა, თუმცა თავი თავადაც ცრუ დაპირებებით დაგვამახსოვრა. დღესახეზე შეუსრულებელი პირობა გაცილებით მეტია, ვიდრე შესრულებული. მართველობის 8 წლის თავზე ლარი გაუფასურებულია. გაზრდილია ელექტროენერგიის საფასური. კვლავ გრძელდება რუსული ოკუპაცია და უმუშევრობა ქვეყანაში ისევ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. მასიურად, რა თქმა უნდა, რომ ეკონომიკური მდგომარეობა გაუნჯებს და თქვათ მოსახლეობას, ეგ ძალიან რთული საქმეა, თუმცა რომ შეღავათი ყველა მიიღო, ეს ფაქტია, თუ გინდ ჯანდაცვის პროექტი ნახეთ. ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლის პერიოდს დაემთხვა ბათუმში, ახალი მეჩეთის მშენებლობის მომხრეებისა და მოწინააღმდეგეების ქუჩაში გამოსვლებს. ოლიგარქის დაპირება იყო, რომ მორწმუნეების ინტერესს დაიცავდა და ახალ სამლოცველოს საკუთარი ფულით ააშენებდა. ადგილობრივი მუსლიმები წლების შემდეგ ისევ ღია ცისქვეშ ლოცულობენ. რამდენი ზგნებათ, იმდენ მილიონს, მე არ მეთქვა სულარი და არც დღეს არ ვამბობ, იქ 10 მილიონზე იყო მაშინ საუბარი, 20-ც უმრავლეს და 30-ც მე მზად ვარ დავაფინანსო. 2016 წელს ბიძინა ივანიშვილი გონიოს ყოფილი მეურნეობის მცხოვრებლებს წინა ხელისუფლების დროს ჯერ კიდევ დაკანონებული და შემდეგ ჩამორთმეული მიწების ხელახლა რეგისტრაციასაც ჰპირდებოდა. რეალობა აქაც უცვლელია. სააკაშვილმა ჯერ მისცა აჩუქა, მერე წაართვა. ეხლა მოსულიყო ქართულოცება და ხაბაძის ადგარი ხო და გადაეწერა. ეხლა მეც ეჩუქნია ისევ. ესე არ არის. სასამართლო სისტემა რთულია, პროკურატურა რთული სისტემაა ეს ყველაფერი. მაგრამ წინსვლა იმ დაპირებებში, რაც მოსახლეობას დააპირდით და ძალიან დრო გაიწელა, მაგრამ იქ გარკვეული ნაბიჯები არის გადადგმული უკეთესობისკენ და სასამართლოს დონეზეა მიყვანილი. მე დიდ იმედს ვიტოვებ, რომ სასამართლო ახლოს მომენტში ამ უსამართლობას აღადგენს და დაუბრუნდებათ მესაკუთრეებს ეს მიწები. ოლიგარქს მაშინ არც იპოთეკარები ავიწყდებოდა, არწმუნებდა მათ, რომ ბანკი ქართულ დაბალპროცენტიან და გრძელვადიან სესხებს გასცემდა. ოჯახებმა ვერც ერთი სიკეთით ისარგებლეს. დაპირებიდან მალე არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა მისივე გაცემული პირობა უარყო. პირველი პრობლემა 300-ზე მეტი ოჯახი. ტურიზმი აღზევდება, კრედიტებზე მიუთითა, აიღეს სხვა კრედიტები და საშინელ დღეს შეერემდნენ შემარტილი. საკუთარი საცხოვრებელი მინები აქვს ჩადებული და გამოკლება სუპერები მინებიდან. ცოტა დაგველოდეთ, დასრულებული არ მაქვს ეს პროექტი, მაგრამ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ. ისე გავაკეთეთ, არც ბანკები დავაზარალოთ და თვითონ მოსახლეს დაუტოვოთ თავისი საკარი და მაქსიმალურად დაუბრუნდეთ. ვერ დაგეთანხმებით იმაშიც, რომ მე რამდენჯერმე დავპირდი, რომ დაუბალანსები და კრედიტებს მიცევი და გაუგრძელებდი, ეს ესე არ ყოფილა. მე ყოველთვის ვამბობდი და დღესაც გამიმეორებ, რომ ეს არის ძალიან რთული პრობლემა, ძალიან ძიმე პრობლემა და ეს არ არის მხოლოდ აჭარის პრობლემა, მთელ საქართველოში ამის პრობლემა. ხელისუფლებაში მოსვლის დღიდანვე ქართული ოცნება ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ასახელებდა. ჩამონათვალში იყო ხულო-ადიგენის დამაკავშირებელი გზის მოწესრიგებაც. დაპირებიდან რამდენიმე წელი გავიდა, მაგისტრალი კი ისევ ავარიულია. კიდევ ერთხელ შევახსენებ კვირიკაშვილის დაპირებას ჩვენს დემაკურებას, რომ 4 წელიწადში და ჩემი აზრით ამთავრობას ხელისუფლება, რომ საქართველოში ძირითადი ინფრასტრუქტურული მშენებლობა, ძირითადი მაგისტრალები უნდა დასრულდეს. ძალიან ამბიციური განაცხადია ჩემი აზრით. გამარჯვებისთვის ჭირდებოდა და ივანიშვილის საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტი იყო სოფლისა და სოფლად მცხოვრები მოსახლეობის გაძლიერებაც. ფერმერებს მილიარდიან ინვესტიციას ჰპირდებოდა. წლებმა სხვა აჩვენა. ბოლო 8 წლის მანძილზე სოფლებიდან ადგილობრივები ქალაქში აქტიურად გადმოსახლდნენ. სახელმწიფო ეკომიგრაციასაც ვერ გაუმკლავდა. ჩვენი პრობლემაა, რომ როგორ უნდა თაში შევინარჩუნოთ, რომ თაში პირველები შეუხვნათ მოსახლეობას, რომ დარჩეს და დასაქმდეს. თუმცა დღეს მე მგონი მაღაზი დიდად არ არის ზრუნავს, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ მაღაზი ვიზრუნოთ, როდესაც მოვალთ, რომ თვის მოსახლეობა არათუ დაიცავოს. კი, რა თქმა უნდა. სოფელი უნდა აღორძინდეს და სოფლის მოსახლეს უნდა ქონდეს. არ უნდა ქონდეს ძალიან ძიმე შრომა, მე ვიცი.
ჩამოთვლილი შეუსრულებელი დაპირებების მიუხედავად ბიძინე ივანიშვილმა პოლიტიკა დატოვა. ოლიგარქს მიაჩნია, რომ მისია შეასრულა და მართვის სადავეები თანაგუნდელებს სიამაყით ჩააბარა. აღნიშნა, რომ ქართული წესით, როგორც წამსვლელმა კაცმა მხოლოდ მადლობა უნდა გადაიხადოს და დამრჩენებს სიკეთე უსურვოს. ასეც მოიქცა.